დღეს შემხვდა რამოდენიმე ვიდეო და ამასთან დაკავშირებით მინდა ვისაუბრო. ესე იგი, ის ახალგაზრდობა, ვინც ფიქრობს ბიზნესში შესვლას, ან ბიზნესში არიან და კონკურენციაში არიან, ყველაზე მთავარი ესე იგი, კონკურენცია ჩვენ ყოველთვის გვაძლევს იმას, რომ უფრო განვითარდეთ, მაგრამ წამოვიდა ცუდი ტენდენცია, ძალიან ცუდი, რომელიც ცუდ პრაქტიკას თესავს. ესე იგი, რამოდენიმე ვიდეო შემხვდა, რომლებიც კონკურენტებისკენ იშველენ ხელებს. ანუ ისინი ესეთი ცუდები არიან, ჩვენ ესეთი კარგები ვართ და ეს პირველ რიგში ავნებს იმ ადამიანს, ვინც ამ პოლიტიკას ეწევა და რატომ? მოვა დრო, თქვენი ბიზნესი გავა იმ განვითარების გზაზე, როდესაც თქვენ გინდა არ გინდა დაგჭირდებათ პარტნიორი. მაგრამ რადგან თქვენ ცდილობთ გააშავოთ თქვენი კონკურენტი და იმის გაშავების ფონზე მოახდინოთ თქვენი ბიზნესის რეაბილიტაცია, თქვენთან საქმეს არავინ არ დაიჭერს, უბრალოდ. მართლა არავინ არ დაიჭერს. მე მაგალითად არ ვითანამშრომლებდი ისეთ ადამიანზე, რომლებიც სხვებზე ჭორაობს და სხვებს აშავებს. თქვენ დაფიქრდეთ.